extra. Keep it a stack. Bitches move wild cause they know I got bands. They be tired, I don't give a damn. And I'm still getting money, I know who I am. Tryna be low, he gon' hit on my gram. If he smart, he gon' act like a fan. Think you bigger, they got your head gas. Bitches slow, so I give him a pass. Like, grah, keep it a stack. Bitches move wild cause they know I got bands. They be tired, I don't give a damn. And I'm still getting money, I know who I am. Tryna be low, he gon' hit on my gram. If he smart, he gon' act like a fan. Think you bigger, they got your head gas. Bitches slow, so I give him a pass. And I just fell in love with a gangster, so he put my name in the top. But I don't let them come to the crib, so we get it on where we at. Nowadays I be ducking them cameras, and they hype that I'm up on them banners. Calling my phone but they know I don't answer. In the hood I'm like Princess Diana. I'm thick cause I be eating oats. Bitch not taking shit from me but notes. რამდენიმე თვე არ გავსულვარ ქალაქიდან და ახლა თითქმის გავედი ცოტა ახლოს ვარ სადღაც. ხოდა თან ვიფიქრებ ლოგი ხომ არ გადამეღოთ, ხო დიდი ხანი არ გადამიყია და მომინდა ძალიან. ამიტომ ვიღებ. ეს ბევრს აინტერესო ადგილზე მივდივარ და მაგაზეთ გადავიღებ ვიდეოებს. ჯერ უნდა წავიდე პოდკასტში, კაკია მიმიწვია. YouTube-ზე უნდა ვილაპარაკოთ როგორც ვიცი. მე კიდე საქართველოს იმართება პირველი საილუზიო შოუ, სადაც მე ოქტოპუსები, ჰანგრიმენები და კიდე რამდენიმე YouTuberი ვართ მიწვეული სტუმრები და ნახოთ აბა როგორ გაგვაუცევენ საილუზიო შოუზე. უფრო შორს უნდა წასულიყავი ქალაქიდან, აქ რაღაცების თიბვის და მანქანების ხმა მაინც ისმის. ნესვი. აი ბასტო შეხტი, როგორ ახარ ბასტო? Hamaki. Arga, შემთხვევაში ოქეი, ფრენდს მიაშტავდი და ისე ვიყავ კასტენ და ფასტო აგეთებს. YouTube ლიგა თორე ხა მეორე სეზონს ითხეს. პირველი სეზონის ფინალში მე ვიყავი და ვლოგი გადავიდი კამერით. Let's get it. Hop up a 16 passing the ditch deep I know this not a challenger. I keep some members with me in the fridge get cold seat. They some cannibals. They like to get geek. Drink a whole bottle wake up and repeat. Damn. კამერამ რაღაცა დაჯდა და წაიშალა ყველაფერი და ეხლა ვლოგს ვიღებ. აი რა, ეს თქო ჩავიხო, მაგრამ მობილური თუ შეხეს და მობილური თუ დაждდება, რატომაც და ვიდეო. YouTube-ერების მეორე სეზონში მეურა აუ რა მაგარი იქნება ის, ჯერ მაგარი სტადიონი, ჯერ გულში მაჩვენებს პატიუს ცენტს და დიდი სტადიონი და ბევრი დასაჯდომი, ყველა დაიტევი. ის რაღაცა ჰოთდოგები, რაღაც მუსიკები, ფან შოპი, ისინი ესენი გაკეთდება. 16 გუნდი იქნება და ვეცდები თუ აი მაქს მაქსიმალური YouTube-ი ხი იქნება? კი, აქედან 128 ფეხბურთელი იქნება და 100 ი ანა სოთ ასათი მაინც არის იმენა რა სასაგო მედია ნობელის ახერა. ო, შენ ამდენი შეგიგროვები რა. გამარჯობა G2G. გამარჯობა არტურ. Versus guys. სალამ. როგორ ახერ გიო? Dude with R34. Hi. Dude with R34. ე, აბარა. წოდინება თამ ადამიანის ჩენელი მანქანების სფეროში ალბათ ყველას გეწოდინებათ და თუ იმენ არცით კიდე ჩავლინკა ვიდეოს აღწერაში. ჩიჟი ჩენელს კიდე ყველას გეწოდინებათ და არტურს აქვს ახალი დაწყებული ჩენელი და მითხარი აბა როგორ ჩენელი გაქვს? ვიცი რომ ეს უნდა მომიწიო. Versus guys, ცოტა მუდმანგიც არის, ცოტა ჭამასმა ტესტავ ძირითადად იაფიანს. ჭამას მიახო კარგად. ხო, თან გიყვარს. ყველაზე ძვირიანი რა ქონია ვიდეოში? ო, თევზი ქონდა ძვირიანი. კილოგე და ხო, кай. ამასა ძვირიან თევზები ყავს. ბიჭები, შევხვდნენ და გითხრეს რომ YouTube-ში თვითონაც იღებენ ვლოგს. აბა გითხარით თქვენი ჩენელი სახელი? საერთო ჩენელი გაქვთ? Тоже შენ გაქვს მასში. ვა, რა მაგარი. ამ ვიდეოს ქვემოთ დავწერთ თქვენი ვიდეოს და ჩენელის ლინკს. Luca L7. ბევრ გამოწერებს გისურვებთ აბა. მოგესალმებით ჩემს ბლოგში. Misho Kalatozi. იყურებს. დიდი ხანია. დიდი ხანია კიდეც ვდებ ვიდეოს, მაგრამ ვერ დავწერე. შენ გამერ შევიდნენ. ჯონ, ჩვენ საერთოდ დავწერ ვიდეოს აღწერეს. მადლობა ძალიან. ალბათ. შეხვდები კიდევ. ხო, ლიდერ სპორტი გავაძლევ. ლიდერ სპორტი ჩემი სპონსორიც არის. და ეს ვიდეო დასპონსორებულია ლიდერ სპორტის მიერ. გამარჯობა, ბაშა. ბაშა გალაშვილი.
გამარჯობა ჰიტა. ბონერვილო. არ ნერვილო, იმიტომ რომ ჰიტას ხედავ ჩემშოუზე და უკვე მშვიდად ვარ. ძალიან მადლობა რომ მოხოდი შენი მაყურებლი თურც ამ შოუზე. ძალიან მიხარია შენი ნახვა და იმედია დაამაგარი დღე იქნება. ვეცდებით მაქსიმალურად. Ozzy and Co. ჩვენ საყოველი მეგობარი გვაქვს. მე გეტყვით, ანუ ჰიტას რომ ხედავ, მშვიდად ვარ, მაგრამ ამ ადამიანს რომ ხედავ, უკვე ნერვიულია. ზოგადად ფონი იქნება ეგეც. აი, არტო რა გველაძებოდა? ჩვენ შეიძლება, მაგრამ ჩვენ ხოლმე საუბრობთ. აი, აგარ გიხალხი მოვიდა. ჩემ ზეთ ფაკალ გიხალხი. კომპიშა. ლუკა. დაუსათავროთ. კატოზი. რამე გვითხარი აბა? ეს კატო. აა მოგიჩაუდოთ. ეს კალათოზი და კნობიჩა. Octopus. კნობიჩა არა, მაგრამ რა კნობიჩა? ჭი უნდა? ინსტაგრამზე ეგრე კი, ეხლა დაანფოლოვ ნახე. ის არის? ო, ინსტაგრამის გამო არის. ერთი წელი არა გაფოლოვებ და ეხლა დაანფოლოვ ნახე. ო, მე ერთი წელი არ შეხო არ ინსტაგრამზე. ხო, და მეც დაგაფოლოვებ. აი, ცოტნიკოსთან სულაც იყოს ბიჯი. რამდენი გუნდიშა და ვაპარაკო? მე ის ეს გადავაკეთე. როგორ ახლა გუნდიში? YouTube-ის საქმეები როგორ მოდის? აი, ეს ტრენდს. ძალიან უნდა ჩამოგართოთ. YouTube-ზე ერთ-ერთი ყველაზე loyalty-ით დახუნძლული ადამიანი. Pretty girls walk like this. This. Pull up in the bed. ანგელოზი მოვიდა. აა, ანგელო 20-ში თან 20 არსებობს, 20. ეხლა მივხვდი მაგას. ხო, იმით ხარჯეთ გილოს მოძიე. აი სა გიო საათს ზლარი დაყვება. Hungryman. ამ კაცმა მოიგო ფეხბურთის ჩემპიონატი YouTube-ზე შორის. კაცის დასახურება ის. ხა მე ხუმრობა მითხარი? რა მე ხუმრობა? მოზი შეიბარა, ხო? მე არ მითქვამს ეგ გიოს ხუმრობა. მაზე მეტი რა უნდა ნახვა. აი ხო მოჩი. იქა მორჩა შოუ და ყველა ძალიან აღფრთოვანებული და ბედნიერია მართლაც ტენში დაიდება თუ არ დაიდება არ ვიცი რაც ახლა ჩვენ ვიხილავთ. ოზის არ დაუდია თავის ახსე დიდი ხანი არაფერი და მოდი უნდა დავტუქსო ახლა. შე რატო აღარდე ვიდეოებს? ბიჭო, რავი? აა, რა არის იუთუბერი ხარ, ვიდეოები თუ არ დაგა? პროსტა დაბრუნდება ისე ვიგივე. და ვაშა, ვაშა, მაგარია. ვაზო. ვაშა, მაგარია. Say my name is she getting a tattoo we should have been together this past dude now let's go have some fun in this back room man that ex nigga born bad news she ain't never come out here ხუა არ ვიგი თამაში ხუა რამაგარი იუთუბერი ვარ, ხედავ? ამ ვიდეოში ვაედიტებ ამ ვიდეოს, ამ ბლოგს, აი. ორი დღის წინ გადავდგე ეს ბლოგი და რომ მოვედი სახლში დამხვდა რაღაცა საჩუქრები, რომელიც ჩასმა ვიდეოში დამავიწყდა და ახლა გამახსენე. აი ეს საჩუქრები გამომიგზავნა მადამ ფისუნია. დოტა სტიკერები, კიდე დოტა ჰარტი, უკრაინიდან წერილი აქვს. ეს ციგნი კიდე მადამ ფისუნია თურმე წერალი ყოფილა და არ ვიცოდი. ჯერ არ დამიკითხავს ეს ციგნი, მაგრამ აუცილებლად დავიკითხავ. და კიდე უსაინტერესო ეს საჩუქარი, დოტას კარტი. ან ყველაზე მეტად ისასწორებს რომ პერსონაჟებიც კარტის მიხედვით არის, მაგრამ და მაგი კინგი მაიმუნების მეფე და ახაც მეფე არის გულების კარტში. თავიდან ვიფიქრე ეს კარტი ამაზონიდან ან საიდან მე ხوار გამოიწერა თქო, მაგრამ ახაც ის იუთუბ არხის სახელი აწერია. თოფოგუსტი. თოფოგუსტი.
როგორც მე მივხვდი, თვითონ დააპრინტინა ეს კარტი და თვითონ შექმნა. ეს არის მადამ ფისო შენელი. დოტას გმირების ისტორიაზე იღებს ვიდეოებს და ძალიან საინტერესოა. მადლობა ვიდეოდან ასეთი კარგი საჩუქრები. ზოგადად ასეთი შეხვედრები იუთუბერებთან ძალიან ასწორებს. რადგან ერთი საინტერესო მომენტი შევამჩნიე, რომ თუ ისეთი ტიპი ხარ, რომელიც იუთუბერია და თან ვიდეო დიდი ხანი არ დაუდია, ხა იუთუბერებთან რაღაცნაირად დიდი სიცხვილის გაცხადა გიჩნდება და მოტივაცია დაკარგული იუთუბერებისთვის ფრიად სამოტივაციო რამე გამოდის ხოლმე. ეს ვიდეო დასპონსორებულია ნატახტარის მიერ, რომელიც ყოველთვის მიესალმება შეკრებებს და არ ხალხ და ერთად უხვი დროის გატარებას. ოღარი ლოგი გამოვიდა. მე ახლა მომწონს, მაგრამ იმედია, რაც პერიოდი რომ გავა, მე რომ ნახავ ისე მომეწონება.